საღამშვიდობისა, ეთერშია ღამის ამბები და ჩვენ მის წამყვანები გია ხუხაშვილი, მე დიანა ტრაპაიძე. ჩვენ ვისაუბრებთ ამერიკის სახელმწიფო მდივნის განცხადებებზე, ასევე ვითარებაზე მოლდოვაში და გვეყოლება სტუმარი უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე ვანო მაჭავარიანი. ყოფილი, რა თქმა უნდა, პრეზიდენტ მარგველაშვილის ადმინისტრაციაში. მოდით დავიწყოთ საუბარი სახელმწიფო მდივნის გზავნილებით. საქართველოში მუდმივად არის პრობლემა გაგების, წაკითხვის, აღქმის. მე გამახსენდა სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გამოქვეყნებული ანგარიში, რომელიც 2018 წლის მდგომარეობას შეეხებოდა. მაშინ საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი და პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე სოფო კაცარავა ორივენი და ასევე უმრავლესობის ზოგიერთი ლიდერი თითქმის იდენტური ტექსტით, სიტყვასიტყვით იდენტური ტექსტით ამბობდნენ, რომ ეს იყო ოპოზიციური პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების მოსაზრებების კომპილაცია, რაღაც ესეთი ცხვების მოსაზრებები იყო აღებული და ეს იყო გამოქვეყნებული, ასეც ცდილობდნენ იმ ანგარიშის შეფასებას. ამ შემთხვევაში, როცა სახელმწიფო მდივნის განცხადებებზე იყო ლაპარაკი, დღეს ამბობდნენ, რომ ეს იყო ღია მხარდაჭერის გამოხატულება, ოპოზიცია ამბობდა, რომ ასეთი კრიტიკული ტონი ამერიკის სახელმწიფო მდივას არ ქონია და რომ ის პრესკონფერენციაში მის განცხადებებში შემთხვევით არ მოხვდა სიტყვები, როგორც დღეს გიგი უგულავამ დაწერა სხვათა შორის ქსელში, ბახტაძემო 3 ციფრი ჩაიტანაო, რომ რაც უნდა ვიცოდეთ საქართველოს და იქედან 3 სიტყვა გამოატანესო, ეს არის სასამართლო არჩევნები და ანაკლია. კიდე კაი 300-მდე არ მივიდა ყველაფერი. აი მაშინ იქნება ცუდად საქმე 300-ზე რო გადავლა. აი როგორ გაიგეთ, რომ ეს ძალიან კრიტიკული გზავნილი იყო? საერთოდ საქართველოში ხო ესეა, რომ ორი მონოლოგის რეჟიმში ცხოვრობს ქვეყანა, ხო? ერთი ახდენს მაქსიმალურად დრამატიზებას და მეორე, ესე რომ ვთქვათ, რაღაც ისეთ ოპტიმისტურ სურათებს ხატავს. ესე ვითარდება ყველაფერი. რეალურად ალბათ არც ერთ ზომიერების პრობლემა არის ორივე მხრიდან, რა თქმა უნდა. ორივეს აქვს თავისი პოლიტიკური დღის წესრიგი და პრინციპში ცდილობს, რომ ხალხს მოახვიოს თავზე ის აღქმა სამყაროსი, რაც თვითონ მოეპრიანება, ესე რომ ვთქვათ, ხო? სამწუხაროდ ეს მე გადის საექსპერტო წრეებშიც და იქაც იგივე ხდება, იმიტომ რომ ექსპერტების გარკვეული ნაწილიც ანგაჟირებულია გარკვეულ პოლიტიკურ გემოვნებას აფრქვევენ და აი ესეც საგიჟეთში გვიწევს ცხოვრება, ანუ მონოლოგების კაკაფონია ქვეყანაში, ხო და არა რაღაც მცდელობა თუნდაც იმისა, რომ რეალობა აღვიქვათ. რეალურად მე ვფიქრობ, რომ ის სამი ძირითადი საკითხი, რაც იყო ლაპარაკი, ხო, ეს იყო არჩევნები, ეს იყო სასამართლო რეფორმა და ეს იყო ანაკლიის სპორტი, როგორც ესე რომ ვთქვათ, სტრატეგიული ჩვენ ურთიერთობაში ერთ-ერთი სტრატეგიული კომპონენტი ჩვენი ურთიერთობის. ეხლა რას ნიშნავს კრიტიკა, ხო? ამერიკელებმა უთხრეს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი საკითხები, ხო? ამ მიმართულებით უნდა გაადგათ ნაბიჯები. ანგარიში ვნახეთ. ანგარიში რა ეწერა? ანუ პომპეო რო ხდებოდა ბახტაძეს რით ხელმძღვანელობდა, ანუ რა იყო მისი ეგრეთ წოდებული შპარგალკა? შპარგალკა იყო ის მოხსენება, ხო? და იქიდან გამომდინარე ელაპარაკებოდა. არა, მე ჩათვალა, რომ კულისებში რაც უთხრა, ეს არ იყო საკმარისი და ამაზე საჯარო განცხადებები უნდა გაეკეთება. რატო ჩათვალა? მან ჩათვალა, რომ მარტო ბახტაძეს კი არ უნდა ელაპარაკოს, ხო? იმიტომ რომ ბახტაძე ეხა იქიდან რაც ჩამოიტანს თბილისში და რაც არ ჩამოიტანს და ვის რაც ეთქვის, ამის იმედზე რო არ დარჩენილიყო, ადგა და საჯაროდ გამოაცხადა ქართული საზოგადოებისთვის მთლიანად, ანუ რა პოზიციაზეა შეერთებული შტატები ამ სამ საკითხთან დაკავშირებით და ფაქტობრივად გაფრთხილება იყო ეს შესაბამისად, ანუ გარკვეულწილად უნდობლობის ელემენტი იყო ხელისუფლების მიმართ, რომ ის ამბავს ყოველ შემთხვევაში საზოგადოებას არ გააცნობდა, რაზე იყო იქ საუბრები, ხო? ჩვენ გითხრა, რუსებს უთხრა პრინციპში ის აი იგივე ანაკლიის თემასთან დაკავშირებით, ჩინელებს უთხრა, თავის პარტნიორებს უთხრა და მიშასაც უთხრა და ბიძინასაც უთხრა, ხო? ბიძინასაც უთხრა. ეხლა მე დაახლოებით წარმომიდგენია რა ხდება ეხლა ბიძინას კარზე. აბა. მე ვფიქრობ, რომ 1-2 კეთილი მსურველი ბიძინას კარზე გამოიძებნა, რომელიც უკვე მივიდა და ბიძინას ანუ კულისური ინფორმაცია მიაწოდა
რომ მამუკა ბახტაძე პრეტენზიებს რო უყენებდნენ ამერიკელები, ხელს იშვერდა შენსკენ. ანუ შენ გაბრალებდა ყველაფერს, ხო? ეს ტექნოლოგია. ფიქრობთ რომ ასეთი საუბარი. ზოგადად ამერიკაში ვიზიტი ცუდად აქვს პრემიერებს დაცდილი. ამას ვამბობ, ყველა პრემიერის ან მინისტრის ვიზიტის შემდეგაც 1-2 კეთილისყოფელი აუცილებლად გამოიძებნება, რომელიც ბიზნესს და მიიტანს ამბავს. იქ ამერიკული კულისებიდან გამოტანილს, რომ აი, როდესაც პრეტენზიებს უყენებდნენ, ეს მხრებს იჩეჩავდა, მე რა ვქნა, მე პატარა კაცი ვარ, სხვა იღებს გადაწყვეტილებას, ხო? რეალურად მე არ მგონია, რომ ესე ყოფილიყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, აი, ესეთი ტიპის ინტრიგები სამეფო კარის საქართველოში არის, დასტანდარტებულია უკვე, რა სხვანაირად არ ხდება. გავიგეთო ეს გზავნილები, რა თქვა ხელისუფლებამ. აი გავიგეთო, ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ გავიგეთ მარცვაჯულებაზე რომ არის სასამართლო სისტემას საუბარ და აი ჩვენ მარცვაჯულების რეფორმის მეოთხე ტალღას ვატარებ და თქვენ ხედავთ უზენაესის შერჩევის პროცესს. რაც შეეხება არჩევნებს, ჩვენ შევეცდებით რაღაც ფართო კონსენსუსი და სხვათა შორის კობახიძეს რომ კითხვა ალბათ ის კონსტიტუციასაც ფართო კონსენსუსით მიღებულ დოკუმენტად ჩათვლის. აი ჩვენ შევეცდებით ფართო კონსენსუსით მივიღოთ რაღაც კანონმდებლობა, რომელიც საარჩევნო პროცესს მოაწესრიგებს. ხო, ჩვენ მუშაობთ ამ საკითხებზე. ანუ ეს არის თუ არა სწორი აღქმა. ეს ხო არის ყველაფერი ტყუილი, ხო? უტიფარი ტყუილი პირდაპირ თქვა, ეხლა დიანა ჩვენ ნახეთ იგივე საკონსტიტუციო პროცესი, ხო? ხო, მაგრამ პომპეოს არ უთქვამსო იტყვიან, რომ აი მეოთხე ტალღა არ მომწონს რაღაც. არა, ეხლა მეოთხე ტალღა სულ არ აინტერესებს პომპეოს, ხო? პომპეოს დაუდეს ისა, რომ კოლექტიურ მურუსიძეს აბარია ანგაჟირებული სასამართლო, აბსოლუტურად პოლიტიკურად, ესე რომ ვთქვათ, მოწყვლადი სასამართლო და მიდის კატასტროფული პროცესი. ეს უთხრეს პომპეოს. მეოთხე ტალღა და მესამე ტალღა და ირაკლი კობახიძე სულ არ აინტერესებს პომპეოს. აქედან გამომდინარე, გასაგებია კობახიძის კომენტარები, ახლა არაერთი მოგვისმენია, თორე რა იმაზეა, რა განხილვაზეა საუბარი, ხო? აბსოლუტურად სტერილურები იყვნენ ბოლოში, თუ გახსოვს დიანა. აბსოლუტურად სტერილურები იყვნენ, ხო? აღარც ერთი პარტია აღარ იჯდა მაგიდასთან კონსტიტუციას რო იღებდნენ და სამოქალაქო საზოგადოებამ მთლიანად დატოვა ის მაგიდა, ხო? მარტო ხელისუფლება დარჩა სტერილური და სტერილურმა ხელისუფლებამ მიიღო აბსოლუტურად სტერილური გადაწყვეტილება კონსტიტუციასთან დაკავშირებით, ხო? სადაც ეხლა ბევრი საგამართლო შეიძლება არც არაფერი რაღაცა კარგიც არის კონსტიტუციაში, მაგრამ 2-3 მთავარი ფუნდამენტური საკითხი იყო, რაზეც იყო საზოგადოების მოთხოვნა და ხელისუფლება აბსოლუტურად ყრუ იყო. იგი 2020 წელს უკვე ესე რომ ვთქვათ, პროპორციული არჩევნები, პრეზიდენტის პირდაპირი არჩევითობა და უშუალოების საბჭოს საკითხი საერთოდ გაუგებრად გავითარდა. ეხლა შექმნეს რაღაცა ვითომ რაღაცა, რომელიც არც ფუნქციონალურად და არც ინსტიტუციურად უბრალოდ არაფერს არ ნიშნავს, რა უნდა გააკეთოს იმ ორგანომ, ჩვენც გაუგებარია. აი თუ მაგალითად სწორად გაიგეს ანაკლიასთან დაკავშირებით მესიჯი, რაც გამოჩნდა კითხვას დღეს, რომ ეს არ უკავშირდებოდა ამერიკაში გაკეთებულ განცხადებებს, მაგრამ აი დღეს პირველივე სიგნალი რაღაც რამდენიმე საათში ეს იყო, როდესაც ითქვა, რომ მისცემენ ვადას, გადაუადებენ ფინანსური პაკეტის წარდგენის საშუალებას მისცემენ, ეს ვთქვათ, ვადებს მოარგებენ ამ პროცესს. თუ აქ მიხვდნენ სწორი და ადეკვატური და მყისიერი რა უნდა ყოფილიყო, რატომ არ იქნება იგივე სხვა მიმართულებით? დიანა, აი შენ მითხარი, მთელი ეს პროცესი რო შევაფასოთ ანაკლიასთან დაკავშირებით. აი რა საკეთებდა ხელისუფლება ამ პერიოდში, ხო? ეხლა არასოდეს არ უთქვამს, რომ ანაკლია არ აინტერესებს, ყოველთვის ამბობდნენ, რომ ჩვენ ყველანაირად ხელს უწყობდა ეს შემდეგ და რაღაცებში მართლა ხელს უწყობდნენ ამ პროექტს, ეხლა ჩვენ ზოგი თხისკენ და ზოგი მგლისკენ, მაგრამ ყველაფერს აკეთებდნენ პროცესის თუ არა, ამ პროცესის სათავეში მყოფი პირების დისკრედიტაციისკენ, რომ მათ სწორედ ფინანსური პაკეტის შევსება და დობა დაეკარგათ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია დაიჭიროს საქმე ისეთ პარტნიორთან, რომელიც ქვეყანაში, სადაც მას ასეთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება ავალია, მასზე არის წარმოებული საქმე, უბრალოდ არავინ არ იცის ვიზეა წარმოებული, მაგრამ საქმე ფიგურირებენ საქმეში, ბრალდებულიც არ ყავს ამ საქმეს, ფიგურირებენ ფულის გათეთრების ბრალდებით და სხვათა შორის ყველაზე საინტერესო იყო ხაზარაძის გამოსვლიდან ის, როცა ის პარლამენტში მივიდა, რომ ითხოვდა, იხვეწებოდა, რომ ეს არ ყოფილიყო ღია, სანამ რამე არ ხელჩასაჭიდი არ იქნებოდა ამ საქმეში ნაპოვნი და მე
დარწმუნებული ვარ რომ არა შემთხვევით გაჟონა ამან მედიაში ზუსტად ისე სიტყვით როგორც ტექნოლოგია გასაგები იყო როგორც ეს შემდეგ პროკურატურამ დაადასტურა სისხლის სამართლის საქმის გაჟონვა მოხდა, ინფორმაციის გაჟონვა კი არ მოხდა. მთლიანად მთელი ტექსტის გაჟონვა მოხდა, ანუ რას ედავებოდნენ, როგორ ედავებოდნენ, მთელი საქმე დაიბეჭდა წინა დღეს პრესაში და მეორე დღეს პროკურატურამ იძულებით ბრჭყალებში უკვე გააკეთა ოფიციალური განცხადებები, ხო? ანუ თითქოს გაჟონვის გამო მოხდა ეს პროცესი მიდიოდა იმის მტკიცების ფონზე, რომ ანაკლის პროექტი არის სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტი, რომ ამ პროექტში იქნება ხელისუფლების მხარდაჭერა, რომ მოკლედ არც ერთ ეტაპზე ეს არ უარყვიათ, მაგრამ აი ცალი ხელით და მეორე ხელით იყო ორი სხვადასხვა პროცესი. ეს არის თეთრი ძაფით ნაკერი ისტორია, ხო? ეხლა ხელისუფლება შეიძლება ვიღაც სხვაზე ფიქრობს, რომ ბრიყვები არიან, მაგრამ სინამდვილეში თვითონ არიან ბრიყვები, იმიტომ რომ ეს იყო აბსოლუტურად ბრიყვული, ვირეშმაკული თამაში, რაც საბოლოო ჯამში ხა რა მოცემულობა მივიღეთ, ხო? ხო ცდილობდნენ, ანუ ერთი ხელით კეთილგანწყობას გამოხატავდნენ და მეორე ხელით ხდებოდა ტორპედირება. საბოტირება პირდაპირ თქვათ პროექტის, ხო? პროექტის თუ მენეჯმენტის რა მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეს არის შემთხვევა, როდესაც მენეჯმენტის ინტერესები და პროექტის ინტერესები ერთმანეთზე გადაჯაჭვდება. რა თქმა უნდა, ავტორიტეტიც და შესაძლებლობებიც. და იმასაც გვიცხადებდნენ მაშინ, რომ კი, ფულის გათეთრება მიმდინარეობს, მაგრამ ამას რა კავშირი აქვს ინვესტორების მოზიდვასთან? თითქოს ისეთი გულუბრყვილო სახეებით გვეუბნებოდნენ, ხო, თითქოს ვერ ხვდებიან რა კავშირია ამ მოსაკითხს შორის, ხო? საბოლოო ჯამში ეხა რა მოცემულობა მივიღეთ? ეხა მივიღეთ მოცემულობა ამ პომპეოს განცხადებების შემდეგ, რომ კიდევ უფრო მეტი საკუთარ ბანკშიც რომ არ უნდა იყოს ისეთი პროცესი რომ არის წამოწყებული, რომ მისი ადგილი იქაც არ არის, რაც მან შექმნა და დაარსა, იმას ამხელა პროექტისთვის უნდა მოიზიდოს. ამას კავშირი არა აქვს ერთმანეთთან, ის ბანკი არის სხვა, ეს არის სხვა და აი ამ რიტორიკაში გვაცხოვრეს, ხო? რეალურად ეხა ფინალში რა მივიღეთ? ფინალში მივიღეთ ის, რომ დღეს უკვე ხელისუფლება იძულებულია მისცეს ანაკლის იმას მეტი პრეფერენციები ამ პროექტს, მეტი პრეფერენციები. ამისა კომერციული რისკიც დაასრულოს. ვიდრე ეს შეეძლო გაეკეთებინა ნორმალურ პირობებში, ხო? სახელმწიფოსთვის ბევრი საბოლოო ჯამში ვინ დაზიანდა? ანაკლი ანუ კონსორციუმი არ დაზიანებულა, ისინი ეხა მიიღებენ უკეთეს პირობებს, ვიდრე მიიღებდნენ მაშინ. იმიტომ რომ ხელისუფლება მაინც უკვე გარედან კომენტარების და რეკომენდაციების ფონზე მაინც კომპლექსით არის, რომ დაარწმუნოს ყველა, რომ ის არ ერჩის ამ პროექტს. ეხა არის თავის მართლების რეჟიმში და იძულებულია ითამაშოს რომის პაპზე მეტი კათოლიკის როლი, ხო? შესაბამისად სახელმწიფო ინტერესი დაზიანდა, ხო? ანუ თუ შესაძლებელი იყო რაღაც ტიპის კონტრაქტის დადება, დღეს სამწუხაროდ ტიბისის საქმის გარეშე ბუნებრივია ამ кейსის განხილვა არის კონტექსტიდან ამოგლეჯა მისი. ჩვენ შევკრიბეთ, როგორც ვიცით ხოლმე, რამდენიმე განცხადება. არასრულად მაინც ეს ახალი ამბებია და ახალი ამბავია და მაყურებელმა იცის ძალიან ბოლო პერიოდის, მაგრამ რამდენიმე განცხადება, ეს თქვათ, მეხსიერების გასავარჯიშებლად რა ხდებოდა ამ პროექტთან დაკავშირებით. პირველი ინსტანცია მოგებული ქონდა ჩხატიშვილს მათთან და ერთადაც დამიჯენია ეგენი და ჩხატიშვილმა 100 მოუგო მათ ბაიქრობაში, რაც ჩემთვის გასაოცარი იყო. ვანო ჩხატიშვილმა ყველაზე მეტი ანგარიში გამიწია ნებისმიერი ბიზნესმენისგან განსხვავებით, ყველაზე მეტად დაიხია უკან ისთვისაც მე მადლიერებას აქვე გამოვხატვა. აგერ TBC ბანკი ნორმალური მადლობაც არ უთქვია ხაზარაძეს. ბუნებრივი შეკითხვა რაც მე მიჩნდება. მე არ ვიცი 3 წელი გავიდა და როგორც მახსოვს 2016 წელს მოიგეს ეს ტენდერი და მე როგორც ვიცი და თქვენ ჟურნალისტები ბრძანები და მოგიწოდებთ არა მარტო თქვენ არამედ სხვებმაც გადაამოწმონ რატომ მოხდა ვადების დარღვევა, რატომ არ დაიწყო მშენებლობა ამ პორტის, ხომ არ იყო საქმე პრობლემა იმასთან რომ უბრალოდ დაფინანსება მათ ვერ მოიპოვეს თავის დროზე, ან უბრალოდ არ იყო bankable, ანუ ეს დაფინანსებადი პროექტი არ იყო. მე არ ვიცი. ამით დაინტერესდნენ ექსპერტები, მე უბრალოდ აღარ ვიყავი ჩართული ბოლო 3 წელი აქტიურად ამ პრობლემას. ასე რომ ერთი ხელის მოსმით, ერთი ხელის აღებით თქმა იმისა, რომ ვიღაცას რაღაც სპორტი აინტერესებს. თუ ივანიშვილს პირობითად ჰიპოთეტურად წარმოვიდგინოთ, რომ აინტერესებდა ეს სპორტი. ვინ დაუშლიდა ამ პორტის პროექტში ჩართულობას? ვერავინ. TBC ბანკზე არ არის საუბარი. აქ არის ლაპარაკი ცალკეულ ფიზიკურ პირებზე, რომლებიც
რომელმაც განიზრახეს და გარკვეულ პოლიტიკურ ძალებთან ერთად პროცესი წარმართეს იქითკე პოლიტიკური კალაპოტით წაიყვანეს მაშინ, როდესაც არსებობს გარკვეული შეკითხვები. კონკრეტული გამოძიება, რომელიც წამოიწყო პროკურატურამ და ეროვნული ბანკის მხრიდანაც გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა კონკრეტულ ფინანსურ ინსტიტუტთან დაკავშირებით და მეორე ანაკლის სპორტი, ანუ სრულიად სხვადასხვა საკითხები არის ესენი. სახელმწიფოს პრიორიტეტი არის ამ სპორტის მშენებლობა და აქამდე ყველანაირად ხელს უწყობდა და უზარმაზარი თანხები არის სახელმწიფოს მხრიდან გაღებული. შეგიძლიათ ნახოთ კონტრაქტი. რამდენჯერ იყო კონტრაქტის პრინციპულად მნიშვნელოვანი პირობების შეცვლილი ან ამდენჯერ იყო გადავადებული? ეს მე ამას გულისხმობ და ვფიქრობ, რომ ეს არის ობიექტური რეალობა და ამის ნახვა მარტივი. ყველაფერს თავისი გონივრული ვადა აქვს და ამ გონივრული ვადის ფარგლებში სახელმწიფო რა თქმა უნდა დაეხმარება ამ პრობლემას. პროკურატურამ ეს სპეციალურად გააკეთა იმისთვის, რომ ხელი შეუშალოს მამუკა ხაზარაძეს ანაკლის პროექტის განხორციელებაში და შემდგომი გაგრძელებაა, რომ თუ მამუკა ხაზარაძემ ეს პროექტი არ განახორციელა, მაშინ ეს პროექტი არ განხორციელდება არასოდეს. ხო, ეს არის ერთი ხაზი, რომლის ვთქვათ ჩადებას ჩვენს გონებაში ამ შემთხვევაში ხდება მცდელობა ამ ხაზის ჩასმის და ამას ვამბობ ზუსტად, რომ სამწუხაროდ როგორც ჩანს, სწორედ ამ მხარეს აწყობდა ამ პროცესის ასეთი სახით დაკავშირება. მაშინ, როდესაც ამ კითხვას უპასუხებ, მაშინ, როდესაც უშუალოდ ბანკები და უშუალოდ დაფინანსების მხარე ასე არ უყურებს ამ პროექტის საჭიროების მიმართ კითხვა არ დგას არანაირი. ერთადერთი პრობლემა არის ის, რომ როგორც ხედავთ დღეს სამუშაოები ამ ტერიტორიაზე არ მიმდინარეობს. ეჭვის საფუძველს და ყოველგვარ კავშირს ანაკლიასთან სწობს ის, თუ რამდენ დათმობაზე მიდის ხელისუფლება იმ ხელშეკრულების შემდეგ და იმ ხელშეკრულებაზე გათვალისწინებულ პირობებთან დამატებით, რომელიც არავინ არ იყო ამაზე ვალდებული რომ გაეკეთებინა და საკმაოდ კაი პირობები იყო. ამ პირობებით მოიგო ტენდერი კონსორციუმმა და მაგის მერე რომ მივდივართ შემთხვევით ნაბიჯებზე, აი ეგ მე მგონი ნებისმიერ ეჭვს აქ არწყლებს. მხოლოდ ერთი კომპონენტი აკლია ამ პროექტს ჯერჯერობით, ეს არის ის, რომ კერძო ინვესტორმა ანაკლის კონსორციუმმა უნდა შეასრულოს მათზე დაკისრებული პირობები. ასეთი მხარდაჭერის პირობებში მათ ეს წესით არ უნდა გაუჭირდეთ და სხვა ინვესტორი აქამდე ამას უკვე გააკეთებდა. ამ პროექტს აქვს ჩვენი სრული მხარდაჭერა. რა თქმა უნდა, მე როგორც კი ჩამოვალ, მომდევნო კვირას ჩვენ გვექნება მთავრობის სხდომა და მოხდება ამ საკითხის განხილვა და გადავადება ვადების. აი როგორი იცვლებოდა ბოლოსკენ იყო სრულიად ეს თქვა დამაჯერებლად მუდმივად იმის გამეორება უკვე ბოლო ნაწილში რომ ეს პროექტი მნიშვნელოვანია თავში იყო გამიჯვნის მცდელობა რომ TBC-ის кейსი სხვა არის და ანაკლის პროექტი სხვა არის რაზეც ჩვენ ასევე ვილაპარაკეთ და ალბათ ამ კოლაჟის ამოსავალი იყო ირაკლი ღარიბაშვილის კომენტარი ის იმ დღის შემოbrunებული იყო პოლიტიკაში რომ აი ივანიშვილს რომ სდომებოდა ამ პროექტში ჩართვა ის სადღაც ასე შეხედა ვინოხერი დაუშლიდა საერთოდ ღარიბაშვილის საუბარზე კომენტარის გაკეთება არ არის საჭირო მან უნდა ილაპარაკოს და ქვემოთ უნდა დააწეროთ no comment იმიტომ რომ ნებისმიერი მაყურებლის გასაგებია რას ამბობს ეს ადამიანი ხო და ამით ეხა ამას აღარც ანალიზი უნდა და აღარც კომენტირება იმიტომ რომ მან თქვა ფაქტობრივად შექმნა კომპრომატი ბიძინა ივანიშვილზე ხო აი ამ ერთ პატარა ტექსტში რა ანუ რასაც ბიძინა ივანიშვილი ცდილობს მთელი ცხოვრება რომ დენონსირება რისი დენონსირებას მოახდინოს რომ ეს არ არის ღარიბაშვილმა თქვა რომ არა ეს ესეა ხო ანუ ბიზნეს რო დომებოდა ამასაც დაეთრევდა იმასაც დაეთრევდა და ყველაფერი ისე იქნებოდა უნდა უშვილდა ხო ანუ შექმნა ცოცხალი კომპრომატი რა და ისე რა თქვა არასწორი ხო და ამას ვამბობ ცოცხალი კომპრომატი შექმნა მეტი ამიტომ არ ჭირდება კომენტირება რომ გულწრფელია ეს ადამიანი თქვენ მაინც იცით რა იცნობთ ფიგურანტებს იცით საქმის ვითარება კიდევ იმ ფაქტებზე დაყრდნობით რაც ზედაპირზეა ეს кейსი რატომ წამოიწყეს TBC-ის кейსი და რატომ მსჯელობ დღეს იმაზე რომ ანაკლის პროექტს დროდადრო რაც ხაფანგებს უწყობდნენ
აქ რამდენიმე პერსონალური მგონია მე, თუმცა ჩვენ გქონდა გადაცემა პირველებში, სადაც უსაფრთხოების ექსპერტები იყვნენ, მათ შორის სტუმრად თინა ხიდაშელი იყო, ფიქრია ჩიხაძე, ადამიანები, რომლებიც ამ თემაში ჩახედულები არიან, ისინი რაღაც გეოპოლიტიკურ კონტექსტში განიხილავდნენ. მე მაინც რაღაც პოლიტიკური ეჭვიანობის მგონია საფუძველი. ყველაფერი ერთად არის. აქ არის პიროვნული განზომილებაც და პრინციპში მიუღებლობა პიროვნული. აქ არის გეოპოლიტიკურიც, აქ არის იგივე რუს გარე მომენტებიც არის და თქვენ არ დაგავიწყოთ რომ გარე ანუ გავლენის აგენტურაც მუშაობს, ხო? იმიტომ რომ ტყუილად არ ახსენა პომპეო მიქ რუსეთი, ხო? და ანუ ჩინეთიც ახსენა, მაგრამ ჩინეთი მე ვფიქრობ მაინც რაღაცა დისტანცია რუსულ და ჩინურ ინტერესებთან დაკავშირებით ამ პროექტში არსებობს, ხო? ეხლა მათი თვად გაიგივება არ მგონია რომ თაც სწორი იყოს. ასე რომ ყველა მუშაობს, ანუ აქ მოხდა რამდენიმე ინტერესის და ისა რა ქვია დამთხევა. მე ვფიქრობ, რომ თავიდან ამოცანა იყო ამ პროექტის ლიკვიდირება. უბრალოდ ლიკვიდირება, დისკრედიტაცია და პროექტის ლიკვიდირება როგორც პოლიტიკური ამოცანა კი არა, როგორც დაუშვათ ხაზარაძის დასჯა. მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ თვითონ აი პორტის მუშაობის ეკონომიკის მაინც და მაინც არ ჯეროდა ხელისუფლებას, ხო მიეშდა რომ ეს რაღაცნაირად ეს ახსნადიც იყო ეს ყველაფერი, მაგრამ აი ყველაფერი ჩემის აზრით ცოტათი შეიცვალა, როდესაც ხელისუფლებამ დაიწყო ეჭვიანობა იმაზე, რომ პროექტს ქონდა სტრატეგიული ობიექტის მომავალი სტრატეგიული ანუ უფრო სწორედ ისეთი უსაფრთხოების ობიექტის გრძელვადიანი მომავალი და ბუნებრივია ეხა ესეთი რაღაცა ესეთ რა და ხელისუფლება თამაშგარე ეგეთ პროექტში ხო ცოტა არ იყოს დამძაბავი იქნებოდა ნებისმიერი პოლიტიკოსი. რატომ იქნებოდა თამაშგარე თუ ის მაინც მის პერიოდში დაწყებული პროექტი იყო, მის ხელში ფინიშამდე მიყვანილი. თუ ამ პროექტს რაღაც ის უნდა გადაზიდვების, აი ლოჯისტიკაში ჩართვა? თუ პროექტს ახორციელებს ადამიანი, რომელიც შენთვის არის მაინც და მაინც მისაღები, ვერ მიიწევდა. თუ ამ ადამიანს შენი სტრატეგიული პარტნიორი ანდობს თავის დიდ სტრატეგიას საომავლოს, ხო? და იმას ელაპარაკება და შენ ამაზე არ გელაპარაკება, ბუნებრივია ეს მინიმუმ ეჭვიანობის საფუძველია, ხო? შესაბამისად, ხელისუფლებას ორი განვითარება ჰქონდა. ერთი განვითარება ეს იყო, რომ უბრალოდ პროექტი, ანუ ესეთი ტიპის დიდი ვაჭრობა დაიწყო, ხო? ან მე მელაპარაკეთ, ან ჩვენ გველაპარაკეთ, ან თუ არა და ესე რომ ვთქვათ, ესე მოხდება. პარალელურად მე იმას არ გამოვრიცხავ, რუსეთიც იყო ამ დიდ თამაში ჩართული. ან პირდაპირ ან გავლენის აგენტების მეშვეობით და აი დიდი აჯაბსანდალი მოიხარშა ყველაფერი ამის უკან, ხო? ნუ საბოლოო ჯამში სამდე მივედით იქამდე რომ ამერიკელები პირდაპირ გვეუბნებიან, პირდაპირ ტექსტით გვითხრეს უკვე რომ უსაფრთხოების პროექტი მივა ბოლომდე. რა თქმა უნდა და უსაფრთხოების განზომილებას აძლევენ და გეტყვით რატო აძლევენ. ძალიან მარტივად არის საქმე, იმიტომ რომ დღეს აი დიდ გეოპოლიტიკურ თამაში ამ დიდ დაპირისპირებაში ხო დასავლეთსა და რუსეთს შორის, რუსეთ-ჩინეთს შორის კი ბატონო რახან ამერიკელებს ეს ფორმულირება უფრო მოწონთ, ამ დიდ დაპირისპირებაში ერთ-ერთი ეპიცენტრი გაჩნდა შავი ზღვის სახით. რატომ? იმიტომ აი გახსოვთ აზოვის ზღვაში განვითარებული მოვლენები და ასე შემდეგ, შავი ზღვის რამდენიმე ქვეყანაა ნატოს წევრი და ევროკავშირის და ეს შემდეგ, შესაბამისად შავი ზღვის უსაფრთხოების თემა გახდა აი ამ დიდ ომში, დიდ გეოპოლიტიკურ ომში ერთ-ერთი ცენტრალური თემა, შავი ზღვის უსაფრთხოება. ამ დროს დაინახეს სურათი, რომ შავ ზღვაში რუსეთი დომინირებს, ხო? აი უკრაინული გემები საერთოდ აზოვის ზღვაში არ შეუშვა და ვერც და დააპატიმრა 23 მეზღვაური, ხო? და ვერც არაფერი ესეთი ვითარება, ესეთი მოცემულობაა. შესაბამისად, შეერთებულ შტატებს გაუჩნდა იმის მოთხოვნილება, რომ მინიმუმ ბალანსი გააჩინოს, ძალთა ბალანსი შავ ზღვაში. შესაბამისი ინფრასტრუქტურა დასავლეთს არ აქვს და
მით უმეტეს სამხრეთის მიმართულებაზე და ანაკლია სტრატეგიულად აი ამ დიდ ესე რომ ვთქვათ შავი ზღვის კონტროლისთვის ბრძოლაში ხო არა ცხელომში არამედ კონტროლისთვის ბრძოლაში ანაკლია საომავლოდ შეიძლება ძალიან საინტერესო ობიექტი აღმოჩნდეს სხვა პორტებისგან განსხვავებით იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახლა იქ გარკვეული სპეციფიკური სამხედრო გემები ისეთ პორტებში რომ ვერც ფოთში შევლენ და ვერც ბათუმში ხო აქედან გამომდინარე აი ესეთი მოცემულობა შეიგრა პუნქტუმის შიგნით ალბათ თქვა მეტი გარეთ გაიმეორა გარეთ თქვა ის რაც უფრო ვრცლად თქვა შიგნით ალბათ მაგრამ ჩინეთი და რუსეთი ახსენა ხო ჩინეთი და რუსეთი ჩვენ სტუმართან ვილაპარაკებთ რეკლამის შემდეგ მანამდე მინდა რომ ძალიან მოკლედ დღეს ვეცადე მე დღის ამბებში მომეყოლა მაყურებლისთვის რა ხდება მოლდოვაში რაღაც ისეთი სიტუაცია ჩვენს ვითარებას წააგავს თუნდაც იმით რომ იქაც არაფორმალურ მართლზეა საუბარი არაოფიციალურ მართლზე რომელიც პარტიის ლიდერია იყო და ერთ-ერთი მდიდარი ადამიანი ერთადერთი ოლიგარქი ასე იწოდება რომელსაც ოფიციალური თანამდებობა გარდა მოქმედი მმართველი პარტიის ლიდერობისა მას არ ქონდა დღეს ეს პარტია არის ერთი სამთაგან ანუ სამი პარტია მოხდა პარლამენტში ვერც ერთმა ვერ ჩამოაყალიბა მთავრობა და აი ამ ანტიოლიგარქიული ძალები შეიქმნენ საოცარი თავისი შინაარსით კონფიგურაცია პრორუსული და პროევროპელი ლიბერალები და პრორუსები შეიქმნენ ერთად და შექმნეს რაღაც ანტიოლიგარქიული ცენტრი. ძალიან სიმპტომატურია და ხელისუფლებას ჩემის აზრით, ნუ ეხლა იქ ფიქრი კიბერს არ შეუძლია, მაგრამ თვითონ ბიძინა ივანიშვილი ძალიან დამაფიქრებელი უნდა იყოს ეს ყველაფერი. რატომ? იმიტომ რომ ბევრი ანალოგია არსებობს ამ ყველაფერში, ამ ისტორიაში, მოლდოვურ ისტორიაში. აი წარმოვიდგინეთ, ხო, აქ თქვენ ორი რაღაც დაგავიწყეთ, ერთი რაღაცას გეტყვით, რომ ეს პლახატნიუკი, ხო, პლახატნიუკი ანტირუსი იყო, ორი სისხლის სამართლის საქმეა რუსეთში მასზე აღძრული. კი, პროამერიკელ პირად მიიჩნევა. გამოკვეთილი პროამერიკელი, ნუ რუმინეთი და ნუ გავანებოთ თავი, ხო, დეტალებში რო არ შევიდეთ. და მიუხედავად ამისა, იმდენად ამოუვიდა ხალხს ყელში. აი ეს ესე რომ ვთქვათ, აი ეს ინტერეს ჯგუფების დომინირება, რაც საქართველოში ხდება, ხო, ეხლა დღეს ინსტიტუციური ცენტრები ხო არ მართავენ, ხო, არის რაღაც გაუგებარი ინტერეს ჯგუფები, რომლებიც დომინირებენ ხშირ შემთხვევაში. ამაზე ქობულიამაც კი ილაპარაკა, მინისტრი რო გამოვიდა, ილაპარაკა, რომ სად მიიღება როგორ და ესე რომ ვთქვათ, არასახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ვიღაცის ხოშია, ვიღაც გავლენიანი ტიპის, ხო? რომელიც არც თანამდებობაზეა და არაფერი და მისი ინტერესებით ტარდება სახელმწიფო პოლიტიკა. ეს რეალობა ამ ქვეყანაში ეხლა რა და ვიღაცამ არ მითხრას რომ ესე არ არისო რა. ესე ხდება და ამით ზიანდება სახელმწიფო და დაახლოებით იგივე ეხლა ბიზნესმენია ეს პლახატნიუკი ჩელო სულ არ უნდა და იმასაც ცუდი, მაგრამ ბიზნესურად უყურებს. ეს უყურებს ბიზნესს, ხო 100 000 რომ მოუგო ჩხარტიშვილმა. ეს მიაჩნია რომ ეს მნიშვნელოვანი თემებია, ხო, ჩვენთან მოსაყოლად. ამ დროს ეხლა ეს რაღაცების მოყოლა ეხლა სახელმწიფო სხვათა შორის პლახატნიუკს რომელიც ვახსენეთ გავლენა აქვს სასამართლოზე ამ ხრივაც რაღაც ანალოგები ანუ მან მოიპოვა პლანური ისტორია მოყვეთ ხო ამის შემდეგ რა ხდება ერთიანდებიან პრორუსული და პროევროპული პარტიები აკეთებენ კოალიციას ნიშნავენ პრემიერს ამის შემდეგ პლახატნიუკი როგორც ერთ-ერთი ფულის მქონე ადამიანი აკეთებს რეგიონებიდან ხალხის ორგანიზებას ჩამოყავს იწყებს პიკეტირებას ახლად შექმნილი ხელისუფლების პიკეტირებას და ამას ემატება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება კონტროლირებადი მურუსიძე ანუ კოლექტიური მურუსიძე იქაც ჯიბეში ყავს და აქაც აი თქვენ მითხარით ერთი განსხვავება ეხა ისტორიაზე აღწევი რა ხდება აქ და რა ხდება იქ ვერც ერთი განსხვავება ვერ იპოვე რა საკონსტიტუციო სასამართლო აუქმებს აი ამ გადაწყვეტილებას არა კი არა აუქმებს სხვა ისტორია მადამდელ საპარლამენტო არჩევნებს ნიშნავს სექტემბერში არა ის საკონსტიტუციო სასამართლო გადააყენა პრეზიდენტი შესაბამისად მისი მოვალეობის შემსრულებლად ესე დანიშნა პრემიერი რომელიც მისი კაცია რომელმაც დაითხოვა მე ახლად არჩეული პარლამენტი მაგრამ ეხლა რა არის პლახატნიუკის პრობლემა ხო ეხლა ვითარდება კრიზისი ხო ორი მთავრობა არის ორი პრემიერია ხელისუფლება არ არსებობს დღეს მოლდოვაში მოვით ესე ვთქვათ ხო აი ამაზე წავიდა პლახატნიუკი რატო წავიდა იმიტომ კი არა რომ უნდოდა
და არც ღმერთმა არ ქნა ესეთი კრიზისის ფორმირება მოხდეს საქართველოში, არც ბიზნესმენების არენდომება, მაგრამ როდესაც ამდენი საცეცებით ხარ უკვე მოდებული, ხო, უკვე ძალიან ძნელია თამაშიდან გასვლა. ბიზნესმენი დარწმუნებული გავიდოდა კიდევაც, მაგრამ კარებს ვეღარ პოულობს. საიდან გავიდე, რომელ კარში გავიდეს, აღარ იცის. თორე დარწმუნებული ვარ, აღარ უნდა არჩენი ხელისუფლება, ესე შეიძლება პლახად ნუქსაც უნდა გასვლა, მაგრამ ვერ გადის, იმიტომ რომ აი ეს ინტერეს ჯგუფები ირგვლივ რო ახვევია. სად მიდიხარ? ესე ვინ გაუშვებს, ხო? იმდენი ვალდებულებები გაჩნდა ამ პერიოდში. ამაზეა ლაპარაკი და ეხლა ნახეთ რა ხდება, რომ ესე რომ ვთქვათ, ერთადერთი საკითხია დღეს მსოფლიოში, სადაც აბსოლუტური კონსენსუსი მოიძებნა ევროპას, ამერიკასა და რუსეთს შორის, ეს არის მოლდოვის კრიზისი. სამივე ამბობს, რომ პლახატნიკი უნდა წავიდეს და თანამშრომლობენ პრორუსულ პრეზიდენტთან დღეს ამერიკის ელჩი ეჯდა დადონს პრორუსულ პრეზიდენტს მოლდოვისას რა და მასთან არჩევდა სახელმწიფო საქმე. აქამდე გამარჯვებას არ ეუბნებოდა ადრე. აი აქამდე ამ უბედურებამდე მიიყვანა პროდასავლელმა, ესე რომ ვთქვათ, ერთადერთმა მდიდარმა ადამიანმა მოლდოვა. რაც შეიძლება არ უნდოდა ამ ადამიანს, კარგი უნდოდა იმ მოლდოვაში, მაგრამ როდესაც შენ სისტემას არ დასრულებულა იქ პროცესი და ჩვენ შეგვიძლია ასევე ვადევნოთ ავსტრალური ამომიყვებით ხოლმე სხვადასხვა გადაცემებში. რეკლამის დროა, ხა რეკლამის შემდეგ ვანო მაჭავარიანთან ერთად დავბრუნდებით. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ვანო მაჭავარიანთან ერთად და ვილაპარაკებთ სახელმწიფო მდივნისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრის გუშინდელ პრესკონფერენციაზე, რამაც დატოვა შთაბეჭდილება, რა შეიძლებოდა თქმულიყო ამის მიღმა. ასევე მათ ხელი მოაწერეს დეკლარაცია გავრცელდა, რომელშიც არის ფრაგმენტები იმ თემებისა, რომელზეც ასევე იყო ამ პრესკონფერენციაზე ლაპარაკი. დღეს ეს შეფასდა ორგვარად, რომ ეს ასეთი მძიმე არაფერი მოგვისმენია, თქვა ოპოზიციამ და ხელისუფლებამ თქვა, რომ ასეთი გვერდში დგომა და ასეთი რაღაც ეს თქვა მხარდაჭერაც არ ყოფილა. გზავნილებ ცალსახაა, რომ მათ არ მოწონთ ის ფორმა, რა ფორმითაც სტარდება არჩევნები. სასამართლო რეფორმაც თავისთავად არის მიუღებელი და ანაკლიის სპორტი არის ძალიან მძიმე თემა, იმიტომ რომ მასში არის ჩართული ამერიკული კომპანია 40%-ზე მეც ფლობს. უბრალოდ ის რომ ერთ წელზე მეტია საქართველოში არ არის ამერიკის ელჩი, დღევანდელ ხელისუფლებას რაღაც თავისუფლება მიეცა, რომ რასაც უნდა, როგორც უნდა, ისე ატრიალებდა ამ თემებს. ამის მომყოლი არ არის. ის რა თქმა უნდა, იმიტომ ის გზავნილები, რომელიც ჩამოწერილია პომპეოში, ხომ ამ საკითხში ჩახედული ნებისმიერი ადამიანი, ეს დაიწერა თბილისში, სახელმწიფო დეპარტამენტში, ძალიან კონკრეტული ლობისტური ჯგუფები, რომლებიც კონკრეტულად ანაკლიის სპორტთან მიმართულებით როგორც ჩანს გააქტიურდნენ, რაც აკლდა მანამდე კონსორციუმს ამ მიმართულებით. და პომპეომ გაიზიარა, ამერიკის შეერთებულ შტატებმა გაიზიარა ეს თემა და რა თქმა უნდა, ამას უბრალოდ ვეღარ გაექცევა. უნდა იპოვოს ფორმა არჩევნების ჩატარების არა ისეთი, როგორც თაწმინდაზე ჩაატარა. არავინ არ აღიარებს, რომ რაღაც ახლა ჩამოვა. ეხლა რომელი ხელისუფლება გინდა? და დარწმუნებულია, რომ სხვანაირად თქვენ ძალიან კარგად აჩვენეთ, თუ ეს სიმღერა როგორ იცვლება. ძალიან ესე თქვა ყვახეთ საუბრობენ, მათ შორის ანაკლიის პროექტია ძალიან საინტერესო, მათ შორის კოლაჟი იწყება ივანიშვილით და მე შესაბამისად ეს ესე თქვა ნოტა იცვლება უფრო რაღაც თანამშრომლურს, კეთილგანწყობილს და ასე შემდეგ. ანაკლია ამის ძალიან კარგი მაგალითია, იმიტომ რომ ის რაც ივანიშვილმა თქვა უკვე შემდგომში გადაამღერა ყველამ და ჩვენ უბრალოდ ახლა მე უსმენდი მათ შორის ქალბატონ ცკიტიშვილს ნინო ჟიჟილაშვილთან გადაცემაში უბრალოდ ჩვენ არასწორად აღვქვათ ამას ისინი გადაწყვეტილების მიღები არავინ არ არის ჩვენ ყავს ივანიშვილი რომელიც ცალსახადებს გადაწყვეტილებას ანაკლიასთან მიმართულებით მან მიიღო გადაწყვეტილება მე მგონი ძალიან პირდაპირ რომ მას არ მოეწონა კონსორციუმი, მას არ მოეწონა ხაზარაძე. ხო, აი რა გადაწყვეტილება ჩვენ ვლაპარაკობდით ამაზეც. ეს იყო რაღაც პერსონალურად არ მოეწონა, რაღაც გლობალურად საერთოდ თუ აი რა აღიქვით, რა უნდოდა ამ პროექტისგან გუშინ და რა სურს დღეს. აქ საუბარი იყო მათ შორის ქალბატონ ცკიტიშვილის ლაპარაკობდა სახელმწიფო ხელს უწყობდა, მუშაობდა, სახელმწიფო მუშაობდა პრემიერ კვირიკაშვილის დროს. პრემიერ კვირიკაშვილი
ვინმეს თუ გონია რომ მართლა სიღარიბის გამო მოხსნეს, ეს იყო ძალიან კონკრეტულად მისი პოზიცია ანაკლიასთან დაკავშირებით, ის შეხვედრები, რომელიც მას ჰქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ის ლობირება და ის მიდგომა, რომ სახელმწიფო და კერძო კომპანია ერთად უნდა აშენებდეს ამ პროექტს, სხვანაირად, როგორც ეს იყო ბაქო-ჯეიხანის, როგორც ეს იყო ბაქო-თბილისი კავშირის შემთხვევაში, ეს პროექტი ვერ შედგება. ეს იყო რაღაც გლობალურ პროექტს ერქმეოდა კვირიკაშვილის და ხაზარაძის სახელი. ზუსტად ესე იყო, ამაზე ძალიან ღიად ისაუბრა ივანიშვილმა. ეს იყო შიგნით საუბარი, რაზეც იყო საუბარი, რომ ტელეფონსაც აღარ იღებდაო. გახსოვთ რაზე იყო ივანიშვილი? არა, მალეო ტელეფონსაც არ უპასუხებდა ჩემს. ამ თემებზე იყო ძალიან კონკრეტულად ყახე საუბარი ვაშინგტონში ვიზიტის შემდეგ და ზუსტად იმაზე იყო საუბარი, რომ მას და შემდგომშიც გაჟღერდა კიდევაც, რომ არ არის აუცილებელი რომ ეს პორტი ააშენოს ხაზარაძემ. მამუკა ხაზარაძესაც იყო ასეთი დაშვება, რომ თუ ვერა ეს კონსორციუმი ჩვენ მივიყვანთ პროექტს ბოლომდე სხვა მოთამაშეებით. ეს ძალიან კონკრეტულად ნიშნავდა იმას, რომ მათ კონსორციუმის გაყვანა, ხაზარაძის გაყვანა უნდოდა. ძალიან კონკრეტულად იყო ამაზე საუბარი. პროექტის განხორციელება უნდოდა თუ არ უნდოდა? მე დარწმუნებული ვარ, რომ რაღაც ფორმით ეს განხორციელდებოდა, მაგრამ საინტერესო კიდე რა არის? ჩვენ გვაუწყდება ამ მოცემულობაში ფოთისპორტი. ფოთისპორტში ძალიან დიდი ინტერესი დევს, იქნება ეს ვანო ჩხარტიშვილის, ადრე თუ მას ლეხომ კაპანაძეს მეშვეობით მართავდნენ, ეხლა მართავენ ამას უჩა მამაცაშვილის მეშვეობით. იქ არის ფიფია, იქ არის ჩხარტიშვილი, იქ არის ის დანიური კომპანია, რომელიც მაერსკი და არის IPN ტერმინალი ჰოლანდიური კომპანია, რომელიც ზუსტად იმ დოზით ამუშავებს ამ პორტს, რომელიც მას ჭირდება, არც მეტი, არც ნაკლები, იმიტომ მისი ძირითადი ბიზნესი არის რუსეთში. მას არ ჭირდება ზედმეტი თვირთები, რომ საქართველოსზე წამოიღოს, არც ერთი გადაწყვეტილება არ მიიღება საქართველოში და რა თქმა უნდა, ინტერესები არის დაჯახებული ფოთისპორტის, იმიტომ რომ თუ გახსოვთ, ეს იყო თავიდან არაბებს მიყიდეს, შემდგომში იყიდა ეგრეთ წოდებულმა მაერსკმა, მაგრამ ცალსახად ინტერესი იყო მართველი გუნდიდან კონკრეტული ადამიანების, ეხლაც ეს იგივე კომპოზიცია იქ არის და რა თქმა უნდა, მათ არ ჭირდებათ ანაკლიის პორტი ჩაიშალოს იმისთვის, რომ და ჩაიშალოს ხაზარაძის ხელში, იმისთვის, რომ შემდგომ მათთან დაახლოებულმა პირებმა გააკეთონ ის, რაც მათ უნდათ გააკეთონ, გაწელონ ეს პროექტი, არ გაწელონ, ამერიკელებთან კი არ გააკეთონ, ჩინელებთან გააკეთონ, რუსულ კომპანიებთან გააკეთონ, რომელიც შეიძლება პანამაში არის რეგისტრირებული. ეს საუბრები ყველაფერი იყო, ეს დინამიკა იყო. მე ჩინური კომპანია დაინტერესებული იყო და შემთხვევით ასოეთში რუსეთი და ჩინეთი იქნა ნახსენები გუშინდა პრესკონფერენციაში. შარშან მქონდა ამაზე საუბარი ბატონ ხაზარაძესთანაც, იყო ჩამოსული საკმაოდ საინტერესო ადამიანები ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც გაოცებულები იყვნენ, რომ თავრობა კონსორციუმი საუბრობს ერთ თემაზე, მაგრამ არის რაღაცა დინამიკა ლობისტური კომპანიები, რომელიც ამ პროექტის წინააღმდეგ მუშაობს ვაშინგტონში. მათთვის ცოტა გაუგებარი იყო ძალიან კონკრეტული საინვესტიციო კომპანიები, რომელსაც ინტერესი ჰქონდათ ამ პორტთან დაკავშირებით შესულიყო. ვაშინგტონში ლობირებაც მიდიოდა და ლობირება წინააღმდეგაც მიდიოდა, რომ ეს პროექტი არ არის რასაც ღარიბაშვილი მე ამას ამბობს bankable. ანუ არაფერი ამის უკან არ დგას. და ამას ხელი შეუწყო იმას, რომ თვითონ ხელისუფლებაც ვერ თუ არ მუშაობდა იმისთვის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა რაც იყო, ალბათ ყველაზე დიდი შეცდომა დაუშვა მამუკა ხაზარაძემ, როდესაც ივანიშვილთან შეთანხმდა, რომ ეს პროექტი როგორ უნდა გაკეთებულიყო. მას ესე თქვა მიცეს კვირიკაშვილი, ეკონომიკის მინისტრი, გააგზავნეს იქეთ-აქეთ ხალხი ცენტრალურ აზიაში, ჩინეთში, მაგრამ მათ ვერ ჩამოიტანეს ის ხელშეკრულებები, რომელიც შეეხება ტვირთის გამოგზავნას და ვერ ჩამოიტანდნენ ამას და რა თქმა უნდა, ამ ხელშეკრულების არ ქონამ გამოიწვია ამ პროექტის გარშემო საკმაოდ სერიოზული ეჭვები. და თავარი რაც იყო, მუდმივად ივანიშვილი საუბრობდა იმაზე, რომ ხაზარაძემ ვერ შეძლო კაპიტალის მოზიდვა. და იმაზეც ისაუბრა, რომ 70 მილიონი ვერ იშოვა, მე უთხარი მეგას ესხებ. ანუ შენ როდესაც მათ შორის შემდგომში იწყება პროცესი, რომ PBC ბანკი ხო მეგაჩუქებ, ამ კაც გამოგიგზავნი, საერთოდ თუ ვერ აკეთებ, სხვას დააცალე. აი ეს რაღაც ბოდიში ლაპარაკი მისცემაზე. მირეშმაკობა როგორც გიახოხა. არა, მოსკოვში ამას იძახიან პაპანიაციამ რა, არაპა ბიზნესო ლაპარაკი, რომ პაპანიაციამ დაიწყო უკვე ლაპარაკი, რომ კაცო, გადი რა, ნუ გვიშლი ხელს. აქ პრობლემა შეიქმნა ის, რომ ამერიკულმა კომპანიამ, რომელიც კონსორციუმში შედიოდა, ხაზარაძე ესე თქვა არ გაყიდა. ის ბოლომდე გაყვა ხაზარაძე, მაგრამ მე იცით რას ვამბობ, რომ ადრეც მithქვია,
ხაზარაძეს აქვს ესეთი მას ესე მიაჩნია, რომ პროექტს უნდა დაარქვას თავის სახელი. ის რომ ამ პროექტს შეიძლება დაარქმეოდა ხაზარაძის სახელი და მუდმივად მამუკა ხაზარაძე ჩანდა ბარით ხელში, ყვითელ ჟილეტში, ეს რა თქმა უნდა. და კვირიკაშვილი, რომელსაც ფაქტიურად ზუსტად ამ პროექტს გადააღოლეს, რომ უთხრეს, რომ ეს შენი საქმე არ არის, შენ არ უნდა ასე აქტიურად არ ლობირებდე როგორც სახელმწიფო, როცა არის საუბარი მერვე პუნქტზე, რა სახელმწიფომ უნდა აიღოს გარკვეული გარანტიები. კომერციული რისკები დაასრულოს, არ იქნება ისეთი ტვირთბრუნა, როგორც არის ჩაფიქრებული. იმისი, იმიტომ რომ ამბობდა, რომ ეს არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი და ივანიშვილთან სწორედ ამაზე იყო გარჩევა, მაგრამ ივანიშვილის თავი იყო, თქვენ რატო აკეთებთ ამას? რატომ მიყავთ საქმე იქამდე, რომ ჩვენ ელემენტარულად ამ თემაში გამოსულა. ვფიქრობთ, რომ კვირიკაშვილი თანახმა იყო კომერციული რისკები დაესხვია სახელმწიფო ბიუჯეტის ბალანსის პოვნის საშუალება. კომერციულ რისკებთან დაკავშირებით მაინც მინდა რომ დავაზუსტო ხო პოზიცია, იმიტომ რომ იქ როგორც ჩანს, ეხლა მე მაჩვენეს ის ხელშეკრულებაში როგორ არის, იქ არ არის ლაპარაკი ამის კომპენსაციაზე, ხო, იქ ლაპარაკია სასესხო. ხო, აქედან გამომდინარე, არც ისე ცუდად არის საქმე, როგორც მე მეგონა და მე ძალიან კრიტიკულად უყურებდი ამას, მაგრამ იქ რაც წერია, ყოველ შემთხვევაში ამაზე საუბარი შესაძლებელია. ეს არ არის, ესე რომ ვთქვათ, ანტისახელმწიფოებრივი, იმიტომ რომ მე თავიდან მეგონა რომ კომერციული რისკის დაზღვევა ნიშნავდა კომპენსირებას სხვაობებს. იგი სასესხო ვალდებულებაზე არის იყო კონსორციუმის ხონდა სხვათა შორის მედიასთან შეხვედრა, სადაც ეს აგვიხსნეს. კი, მაგრამ სესხი სხვა რამეა, ხო, სესხი სხვა რამეა. და საჩუქარი და ეს არის ბიუჯეტის ისა სესხი დაბრუნებადი აქტივია, ხო, ასე რომ აქ ყველაზე კარგი ცეთ არის ამ სიტუაციაში, რომ სწორედ ამერიკის შეერთებულ შტატებში ბახტაძეს ვიდეოს შემდეგ დღევანდელი ხელისუფლება უბრალოდ გონს მოეგო თუ რასთან აქვს საქმე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს. სულ რამდენიმე საათში ძალიან ჩქარა, თუმცა თქვენს რომ ეს არ უკავშირდება ამერიკულ. აი ეს გასაგებია ეს ყველაფერი, მოსაზრებები ბევრ ამას ვიზია რომ შეიძლება რაღაცეებში გეკამა დაწმუნებული ვიკილიქშიც ეს ძალიან დიპლომატიურ პოსტაში რა იდო რა იქნება ერთი ორი სიტყვა გითხრა იმაზე ეს იქნება ყველა საინტერესო ვიცი მე შენი კავშირების ვაშინგტონში შესახებ და აქედან გამომდინარე იქნება ერთი ორი სიტყვა თუ რამე იცი ეცეთ არის აი მაგ კიდევ ხომ არის ძალიან კონკრეტული გზავნილები, რომელიც იმ დიპლომატიურ პოსტს სამწინააღმდეგოში გადაითარგმნა. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა არის ის, რომ აი კაბელო დავასრულებ ას. კარგი ყველაფრისგან ამის ის არის, რომ ეს პროექტი ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობის გარეშე და მათი უსაფრთხოების გარანტიების მიცემის გარეშე გამორიცხულია ვერ შედგება. როდესაც შენ პორტს აშენებ 20 კილომეტრში რუსული ბაზიდან, რუსეთისთვის ამერიკის წითელი ხაზი არის ერთადერთი, რის გამოც ის ბევრ რაღაცას არ აკეთებს, იქნება ეს ბაქო-თბილისი ჯეიხანთან მიმართებაში 2008 წელს გახსოვთ რომ ელემენტარულად ერთი დაღმე არ მოხვედრია მას. იგივე მიმართულებით არის საუბარი ანაკლიასთან მიმართებაში. ეს არის ის, რასაც უნდა აკეთებდნენ და არ აკეთებენ. ანუ ამერიკის შეერთებული შტატების გაყვანა უნდათ საერთოდ ამ თემიდან და ამ კომპანიის და ცხადია, როდესაც აქ საუბარი არის უკვე შემდგომში უსაფრთხოების კომპონენტზე, ერთადერთი ჩასაჭიდი, რასაც აქვს საქართველოს და შავი ზღვის უსაფრთხოებაში, რა შეშეგიძლია შენ შესთავაზო. რა თქმა უნდა, შენ შეგიძლია შეთავაზო შავი ზღვის აკვატორია, რომელიც უშუალოდ ესაზღვრება რუსეთის აკვატორიას. ერთადერთი პორტი არსებობს ნატოს, ეს არის კონსტანტა. თურქეთს როგორც ეგეთი აქეთ სამხედრო ბაზები აქვს ძალიან მწირა წარმოდგენილი ნატოს ბაზები და მიაჩნია რუსეთის არის ეს. თან პრობლემატურია საერთოდ თურქეთ შეერთებული შტატების ურთიერთობები ბოლო პერიოდში. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია რა, ეს პროექტი მათ შორის ერთ-ერთი შეცდომა ალბათ სწორედ ის იყო, რომ ისე წამოიწყეს მთავრობამ და კონსორციუმმა, რომ მასშტაბი ვერ გათვალეს, იმიტომ რომ მთავარი რა არის, ტვირთი უნდა წამოვიდეს ჩინეთიდან, ყველაზე მთავარი უпростоრად უნდა წამოვიდეს ცენტრალური აზიიდან, უნდა გაიაროს აზერბაიჯანი, საქართველო, ასევე საუბარი არის, რომ თურქეთმა პოზიტიური როლი უნდა ითამაშოს, რომ ეს ტვირთები გაგატარებინოს, ან არ შექმნას პრობლემა და ფაქტობრივად ჩვენ ბაქო-თბილისი ჯეიხანის მასშტაბზე ვსაუბრობთ, ბაქო-თბილისი-კარსის მასშტაბზე ვსაუბრობთ, სადაც უმაღლესი დონის ლიდერები, გასვოთ ბაქო-თბილისი ჯეიხანთან დაკავშირებით, ვინ იყვნენ ჩართულები, თბილისი, ბაქო, თბილისი, კარსთან. თქვენ ალიევი სადმე ნახეთ,
ამ პორტთან დაკავშირებით რამე შეხვედრაში მონაწილეობას იღებდა ან ცენტრალური აზიის რომელიმე ხელმძღვანელი, პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, საიდანაც ტვირთები უნდა წამოვიდეს. ჩინეთი არის სულ ბოლო როგორც ეძახიან, ესე ვთქვათ, cherry on ესე ვთქვათ cake. ანუ ბოლო არის ის რაც თავარი აქ მიმართულება იყო გათვლა ცენტრალურ აზიას. ამერიკელების გათვლა სწორედ ეს არის, რომ ტვირთები უნდა წამოვიდეს ცენტრალური აზიიდან, გზადაგზა შეიძინა ასეთი მნიშვნელობა ამ პროექტმა თუ ვიღაცამ ის ასეთად ჩაიფიქრა, იმიტომ რომ თქვენ ყვებით რომ ვერავინ ვერ გათვალა, ვერც მთავრობა ვერ მიხვდა, ვერც კონსორციუმის ხელმძღვანელები ვერ მიხვდნენ, რა ტიპის პროექტთან ჰქონდათ საქმე? იცით რა არის? მამუკა ხაზარაძე ამას უყურებდა როგორც კომერციულ პროექტს. რომელიც მე ვფიქრობ, რომ ეს გასაგები ამბიციაა, რომ ნიკო ნიკოლაძემ ააშენა პორტი ფოთში, მე ავაშენე პორტს ანაკლიაში და ისტორიაში შევალ ვაჭრობა, განვითარა, მაგრამ ის კომპონენტი ხა მამუკა ხაზარაძე ვერ მოთხოვ, რომ გეოსტრატეგიულად შეხედო და ამისთვის არის მთავრობა. ის რომ კვირიკაშვილს გარკვეულწილად ხელები ქონდა შეკრული, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა ივანიშვილთან შეეთანხმებინა, როგორც თუ მან არ დაიწყო ამის შეთანხმება, ის უბრალოდ მოხსნეს. რა თქმა უნდა, ამის საშუალება უბრალოდ არც კი მიეცა, მე ვფიქრობ. ჩვენც არ მოგვეცა ამის საშუალება, ჩვენ ამდენჯერაც ვითხოვდით პრეზიდენტის ადმინისტრაცია სასაუბროებს ანაკლესთან დაკავშირებით, ყოველთვის იყო, იცით, არ არის საჭირო ჩვენ ამაზე ვიმუშაებთ. შარშან, კიდევ ერთხელ მეორე, იყო ჩამოსული რამოდენიმე გენერალი უკვე გასული თავის ესე ვთქვათ პენსიაზე, რომელიც ამ საქმეებში არიან ჩამოსული და ზუსტად მათთან მქონდა საუბარი, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ანაკლია შედგეს. და რაც კეთდებოდა, რაც არ კეთდებოდა შარშან, ყველაფერი მიყავდა საქმე იმისკენ, რომ ეს პროექტი ვერ შედგებოდა. და ეს ძალიან კარგად დაიჭირა ივანიშვილმა და პრეტენზიები წაუყენა ხაზარაძეს, კონსორციუმს და ძალიან კონკრეტულად უთხრა: "წადი რა." ანუ მან ფაქტობრივად სამსახურიდან განთავისუფლება გადაწყვიტა. როდესაც ხაზარაძე ესე ვთქვა, პრემიერივით ან მინისტრივით გადაწყვეტა პრემიერი მოხსნა და ხაზარაძეს უნდა და მიეყოლებინა და აწახეს ცნობილი ფოტო ის ცნობილი ფოტო ხომ იცით არც ერთი ფოტოში როცა ანაკლიის უღრიან საფუძველს აღარ იყო თანამდებობაზე და ხაზარაძეს ფაქტობრივად არც ახლა თბილისში ქონია რაღაც პრობლემები ხო? ხა წარმოიდგინეთ იგივე გზავნილი იყო თბილისი არის ბიზნესი ხაზარაძე არაფერ შუაში არ ადამიანი რომელიც დააფუძნა ეს ბანკი მას უბრალოდ ყოველგვარი ესე ვთქვათ ყოველგვარი ესე ვთქვათ ახსნა გამარტების გარეშე ბანკიდან აძევებენ. ზუსტად იგივე სცენარი არის ანაკლესთან დაკავშირებით. რომ მას ეუნებია რომ გადი ამ კონსორციუმიდან, ნუ ქმნი პრობლემას, იმიტომ რომ შენ ვერ შემოგაგში და კაპიტალი, რომელსაც კიდევ ერთხელ ვამბობ, რა, ეს კაპიტალი პრობლემური იქნება თუ სახელმწიფო არ შევიდა იმ როლით, რომელიც მნიშვნელოვანია საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების შემოსვლის ხელშეწყობით, თუ გზა არ ააშენა, თუ რკინიგზა არ მიყვანა, თუ არ აჩვენა ყველას რომ ერთად ვართ ამ პროექტში. და ამისთვის განწყობები რა შთაბეჭდილებას ტოვებს, რომ მივა ეს პროექტი ბოლომდე. იცით აი ივანიშვილს ახლა გია გაცილებით უკეთესად იცნობს. მისთვის ესე ვთქვათ გძელვადიანი, ესე ვთქვათ მოთფენა, რომ აი გადაულის ეს ტალღა, არ გადაივლის ეს ტალღა. ეხლა შეეცდებიან რომ თავისი ლობისტური კომპანიებით ვაშინგტონში ნიადაგი მოსინჯონ, რომ შეიძლება თუ არა კიდევ ამ პროექტის გარკვეული გაწევა გადააბრალონ ეს, მაგრამ თუ ამერიკის შეერთებული შტატები ფიქრობს უკვე სტრატეგიულად და ჩვენ ქონდა ამაზე უშუალო საბჭო იყო თუ პრეზიდენტთან, რომ უკვე სტრატეგიულად უყურებს შავ ზღვას და შავ ზღვას უყურებს იმისთვის კი რომ მხოლოდ თავის ინტერესებიდან, როგორ დაიცვა საქართველოს რუსეთისგან. არა, საქართველო კი არა, კაცო, მთელი შავი ზღვის აკვატორია, იქ საქართველოს გარდა რამდენი ნატოს ქვეყანა უნდა და საქართველოს ამ კომპონენტში როგორც მისი ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი შავი ზღვის აკვატორიაში ნატოს უსაფრთხოების ფორმულაში როგორ ჩასვას. იმისთვის რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რუსეთმა ისევ თავის ესე ვთქვა ნოვოერასიის იდეები არ განახორციელოს და რაღაც შავი ზღვა საბოლოოდ ჩაკეტოს. ამიტომ რა თქმა უნდა ეს ინტერესები ემთხვევა, აქ შემოდის ირანის თემაც, აქ შემოდის ჩინეთის თემაც, რუსეთის თემა, ტრამპის თემა შემოდის, რომელიც ძალიან კონკრეტულად განაწილება. ეხა შარში კი არა ვართ, ამას ჭირს სწორი აზროვნება, სტრატეგიული აზროვნება და არა კინკლაობა და არა რაღაცა ესე ვთქვა ფულის კეთება. ეხა ბოლოში დადის იქამდე რომ ფულს ვინიშოვის ამ ანაკლის პორტიდან ხაზარაძე და კონსორციუმი თუ ესენი. ამ დროს საუბარი უნდა იყოს 50 წელიწადში ისედაც სახელმწიფოს
საკუთრება იქნება. 50 წელი ძალიან დიდია, ჩვენ 50 წელს სად ვიქნებით, არავინ ეს პორტები საერთოდ აღარ იქნება საჭირო. ეგეც სხვათა შორის დიდი მართლა კითხვის ქვეშ არის და აქედან გამომდინარე, აქ არის საუბარი იმაზე, რომ შერჩა თუ არა კონსორციუმს ეს პროექტი, თუ არ შერჩა. ამ ეტაპზე ჩანს, რომ შერჩა. რამდენად თავრობა ეხლა ძალიან გაუგებრობაშია. შეცდომების გამოსწორების სანამ არ მივა ივანიშვილთან, სანამ ივანიშვილი არ ეთქვის როგორ უნდა მოიქცეს, უბრალოდ ესენი არ არის არც ერთი გადაწყვეტილი მიმღერები. პომპეომ რა უთხრა ბოლო-ბოლო, აი, კაი, საჯაროდ რაც გამოაცხადა, ნახეთ, მაგრამ იქ მაგიდასთან რო ეჯდა ბახტაძე და აი უთხრა რამე ისეთი მნიშვნელოვანი შენი აზრით, რომ იმიტომ რომ ერთია საჯარო განცხადება და მისი ტონალობა და მეორეა მაგიდასთან როზიხარ ადამიანს რატომ შეეუბნები, იმიტომ რომ მას ბახტაძეს ელაპარაკებოდა როგორც პოსტალიონს თუ როგორც პრემიერ-მინისტრს, აი პირველ რიგში რაც მაინტერესებს რა. პომპეოს ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი ერთ-ერთი ამ კომპონენტში არის, რომ თქვენი მეგობარი არც რუსეთია და არც ჩინეთია, არამედ ამერიკაში. მე ვარ თქვენი მეგობარი. აქედან გამომდინარე, რომ აქ მეტად და მეტად ხედავ რუსულ გავლენებს. მოკლედ ჩვენ არ იცი პომპეომ რა უთხრა, ჩესნათ არ მაქვს. პირდაპირ ალალად არ მაქვს უფლება რაღაცას ვლაპარაკი, მაგრამ კიდევ თქო, აქ არის ძალიან კონკრეტულად საუბარი იმაზე, რომ ზედმეტი რუსული გავლენები შემოდის რუსულ ქართულ პოლიტიკაში, ქართულ ბიზნესში, გეოსტრატეგიულ თუ გეოპოლიტიკურ პროექტებში. ეხლა პომპეომ რო არ გითხრა ჩვენც ვიცით. არა, ეს არის ყველაფრის პომპეოსგან თქმაგი არ გჭირდება, ჩვენც რაღაცა 1-2 სიტყვა გვისწავლია და ანალიზის უნარიც გვაქვს. ის რომ ამერიკას ელჩი არ ყავს საქართველოში, დღევანდელმა ხელისუფლებამ გადაწყვიტეს, რომ აქვს თავისუფალი ხელი როგორც უნდა და რაც ის გააკეთოს. ეს იყო პომპეოს გზავნილი, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ელჩი არ არის საქართველოში და თქვენ გონიათ, რომ ამაში არ ვართ ჩახედულები, თქვენ გირჩევთ იმისთვის, რომ 1 2 3 4 არ გააკეთოთ, არამედ თუ გინდათ ჩვენს ურთიერთობები გავაგრძელოთ. კაკ, დავალოთ, როგორც მივხვდი, თქვენ აქეთკენ მიდიხართ, რომ აი ეს სანამ პრემიერი არ დაბრუნდება, სანამ პრემიერი არ დაბრუნდება თბილისში, მანამდე ჩვენ და რაღაც სხვა ტიპის ნაბიჯების შესახებ და გადაწყვეტილების შესახებ გვეცოდინება მათი მისი და ივანიშვილთან პირისპირ შეხვედრის შემდეგ. ყველაფერს ვაკეთებთ ჩვენ, რა თქმა უნდა, გადაუვადებთ, აი წარმოადგინონ პაკეტი რა თქმა უნდა, წლის ბოლომდე გადაუვალება იმას ვაკეთებთ იყო სხვათა შორის გადაუდება საერთოდ პრობლემა არ არის, ხო? იმიტომ რომ დრო მათ მხარეზეა, ისე პრობლემა თუ შეექმნა კონსორციუმს კაპიტალის მოზიდვის თვალსაზრისით თუ მთავრობა ფინანსურ ინსტიტუტებთან არ იმუშავა და არ მიცა ამის შესაძლებლობა რომ ეს ფინანსური ინსტიტუტები ჩაერთონ, რა თქმა უნდა, ორად დაიცდის რა პრობლემაა. მე მაგეჭვი რომ დღეს რაც არის, იგივე სიტუაცია გვექნება 2013 წლის ბოლოს თუ ამერიკელები ძალიან რეკომენდაციას მივცემ ხელისუფლებას რა, რომ ესე ნუ მოიქცევენ, ნუ მიიყვანენ საქმეს ტრამპის ტვიტამდე რა. იმიტომ რომ იმან თუ დატვიტა და მე ჩვენო პრეზიდენტო თუ გადატვიტა. მე შარში ვართ მაგარში. დიდი მადლობა. ასე რომ ნუ მიიყვანენ ტვიტერამდე საქმეს რა. დიდი მადლობა ვანო მაჭავარიანს. ტვიტერამდე. და ჩვენ დაგემშვიდობებით, მე ხვალ შეგხვდებით დღის ამბებში. ამ შემადგენლობით ღამის ამბები კი ერთი კვირის თავზე დაბრუნდება ეთერში. ნახვამდის.